მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ. დღეს მინდა გავშალოთ ტარო, აი ეს ტარო, ჯეინ ოსტინის ტარო შეყვარებულებისთვის. ასეთ თემაზე. რას ფიქრობს თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება, აი ეხლა, ამ წუთას, როცა თქვენ უყურებთ ტაროს გაშლას. აბა ნახოთ, რას ფიქრობს კონკრეტული პიროვნება, რომელიც თქვენს გვერდით ეხლა არ არის და თქვენ მიყურებთ მე, ტაროს უყურებთ, ისმენთ ტაროს ინფორმაციას და თქვენ ჩაფიქრებული პიროვნება სადღაც არის და ნახოთ აბა, ტარო როგორ ხედავს მის გრძნობებს. ეს არის საჯარო გაშლა. გარანტიას ვერ ვიძლები, რომ ეხლა ზუსტად თქვენს მიმართებაში ახდება და რეზონირდება ეს ინფორმაცია, თუმცა მოდის კომენტარები და კმაყოფილი წერილები ჩემი არხის გამომწერებისგან, რომ ესა თუ ის საჯარო გაშლა პირდაპირ ერთი ერთში რეზონირდა მათთან მიმართებაში. Ну, ესეც ხდება. კარგით, ესე იგი, რას ფიქრობს კონკრეტული პიროვნება, რას ფიქრობს თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება, აი ეხლა ამ მომენტში, როცა თქვენ მიყურებთ აი აქ ტაროს გაშლაზე. ნახოთ. პირველ რიგში მოდით შევეკითხოთ, როგორ ხედავს ჯეინ ოსტინის ტარო, აი ამ ურთიერთობას, რა ურთიერთობა გაქვთ თქვენ კონკრეტულ პიროვნებასთან. აბა ნახოთ, შევხედოთ. აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. რეალებული ვარ. აი ეს. ცხრიანის კვერთხები ამოვიდა. ცხრიანის კვერთხები, ანუ სიტუაცია, რას ფიქრობს, ხო? ესე იგი, შეკითხვა არის ასეთი დასმული. იმ პიროვნების მიმართ არის დასმული. რას ფიქრობს? ფიქრობს იმას, რომ თითქოს გასულია ეხლა. ეს არის დაპაუზებული ურთიერთობა, მოდით ასე დავიწყოთ. ეს არის დაპაუზებული ურთიერთობა, იყო ბედნიერი მომენტები თქვენ შორის და ეხლაც ორივეს გიყვართ ერთმანეთი. მასაც უყვარხართ და თქვენც გიყვართ. უბრალოდ არის ერთი მაგრამ. ამ პიროვნებას უკან დასაბრუნებელი გზა თითქოს აღარა აქვს. რაღაც უკან დაბრუნება ნაწყენია თქვენზე. რა ხდება? ლაპარაკი მოგივიდათ. ცხრიანის კვერთხები. ადამიანი ჩანს აქ, ადამიანი როცა აი თავის ადგება აღარ უნდა, იმიტომ რომ რაღაცა სიტუაცია ელოდება თქვენთან დაბრუნების შემთხვევაში. აი რაღაც ესე. უკან იხევს. უნდა წამოსვლა, გადმოტყმა უნდა ნაბიჯის, მაგრამ უკან იხევს. Ну რაღაცა არის მიზეზი. რაღაცა. თუმცა მას ეგულება თქვენთან ბედნიერება. ბედნიერად გრძნობდა თავს. ორივე ბედნიერად იყავით. აქ ამოვიდა ესეთი არკანი. ცხრიანის კვერთხები და მეორეს მხრივ მზე. ეს არის უნივერსალური დასტა. აქ არის ორი და კიდევ მეტი მნიშვნელობაც. მზე, რომელიც დაკავშირებულია დიდ ბედნიერებასთან, როცა ორი ადამიანი ერთად ძალიან კარგად გრძნობს თავს, მაგრამ მეორეს მხრივ არის აქ უკან დასაბრუნებელი რაღაცა, აი არ მოსწონს რაღაც. უკან იხევს. ერთი ნაბიჯი წინ, ორი ნაბიჯი უკან. აი ესე წარმოიდგინეთ. აბა ვნახოთ ერთი თქვენი ახლანდელი განწყობა მის მიმართ. მაინტერესებს ერთი. თქვენი ახლანდელი განწყობა მის მიმართ. თქვენი განწყობა შესაბამისია. ამას უყურებთ. რვიანის თასები. თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ ის გავიდა თქვენი ცხოვრებიდან? დარწმუნებული ხართ, რომ გავიდა ის თქვენი ცხოვრებიდან? აქ ამოდის მთვარე და თან რვიანის თასებიც. მთვარე, ეს არის რაღაც გაურკვეველი სიტუაცია. გაურკვეველი სიტუაცია. გაურკვევლობაში იმყოფებით. თუმცა მინდა გითხრათ, რომ სამყაროს შეწევნა აქ. სამყარო გიწყობთ ხელს. და არც არის გამორიცხული, რომ ბედნიერება მობრუნდეს თქვენკენ. თქვენზეა დამოკიდებული, თქვენ ორივეზე. თუ ნამდვილად გსურთ ერთად ყოფნა, მოხდება კიდევაც თქვენი ერთად ყოფნა. აქ არის სიტუაცია, როცა ადამიანმა ნაბიჯი უნდა გადადგას. თუ არის სურვილი, რა თქმა უნდა, და ამოვიდეს იმ დარდიდან თუ იმ რაღაცა გაურკვევლობიდან, რა თქმა უნდა, უნდა გამოვიდეს, სურვილი უნდა იყოს ამისი. თუ სურვილი არ იქნა დამონდომება, ანუ სათანადო სიყვარული თუ არ იქნა, машин დარჩება გაურკვევლობაში. მე თქვენზედაც ვამბობ, შეიძლება თქვენ დარჩეთ გაურკვევლობაში, ისიც დარჩება გაურკვევლობაში. რაღაცა ბოლომდე არის ამოუხსნელი თქვენ შორის.
თქვენს ურთიერთობაში. აქ ეს ურთიერთობა ჩანს ახლა როგორ დაპაუზებული. მაგრამ არის პერსპექტივა, რომ თქვენ ისევ ერთად იყოთ. არის პერსპექტივა. ამ პერსპექტივას განხორციელება ექნება იმ შემთხვევაში, თუ ორივე გადადგავთ ერთმანეთისკენ ნაბიჯს. რომელიმე ყოველ შემთხვევაში, ან ის, ან თქვენ. რომ რაღაცა დაიძრა სიტუაცია, ხო? აბა ვნახოთ ერთი. მისგან ნაბიჯის გადმოთქმა. მისგან ნაბიჯის გადმოთქმა. ტუზის კვერთხები ჩანს. ეს ადამიანი აი შეიძლება თქვა შინაგანად დუღს, დუღილია, ემოციური დუღილია მასში. ტუზის კვერთხები სიგიჟემდე უნდა თქვენთან მოსვლა. სიგიჟემდე ენატრებით, ნერვიულობს. ამას შეხედეთ. გაჩვენეთ უბრალოდ. ნერვიულობს, თქვენთან უნდა შეხედრა. ტუზის კვერთხებია. ამას მოეხუმრებით. ეს არის უმაღლესი არკანი, სადაც არის უზარმაზარი სურვილი, უზარმაზარი ენერგიები ტრიალებს. და თან ამავე დროს ეს არის ძალაც. ძალა, როცა ადამიანი გრძნობს თავის უპირატესობას, აგრეთვე რომელიღაცა თქვენ შორის თითქოს რაღაცა ტელეპათიური ნიჭი აქვს, ტელეპათიური რაღაცა ესეთი, რომ თქვენ ან მას შეგიძლიათ, რომ ერთმანეთი მართოთ. მანიპულაციის მოხდენას აქვს ადგილი. ან თქვენ მართავთ მას, ან ის გმართავთ თქვენ. რაღაც აი შეიძლება ითქვას, მე მგონი უფრო თქვენ მართავთ მას, იმიტომ რომ აქ ისეთი ნერვიულობა ჩანს მისი, აი შინაგანი დუღილი ჩანს, ნახეთ. სიმბოლურად ხატი აქ ჩაიდანი, რომელიც დუღს. ხო? დუღს. ნუ რა თქმა უნდა, ეხლა პედაპენი მნიშვნელობით არ არის ეს, ემოციური დუღილია, ხო, ემოციური ღელვაა. თან ამავე დროს ტუზის კვერთხებიც არის. ტუზის კვერთხები ტაროში ეს არის დიდი სურვილი, დიდი ტოლვა და მიზნის მიღწევაც. თქვენი შეხვედრა მოხდება თქვენი შეხვედრა. მოდით ვნახოთ, ესე იგი, ეს თქვენი სურვილი, ხო? არა, მისი სურვილი, თქვენი სურვილი აქ არის და მისი სურვილი ეს. მოდი ვნახოთ ნაბიჯების გადმოთქმა, აბა. მისგან ნაბიჯის გადმოთქმა. რვიანის მონეტები ჩანს. ეს ადამიანი თქვენ გაგვერდებათ. როდის გადადგავთ ნაბიჯს. თუმცა თქვენ იცით მისი მდგომარეობა და ძალიან კარგად იცნობთ მის ხასიათს, თქვენ არაპირებთ ნაბიჯის გადადგმას. თქვენ, ასე ვთქვათ, ბრჭყალებში მოგწონთ მისი წამება, ხო? რო აწამებთ. ხო, ჩემო კარგო, ნახეთ, ასე ეშმაკურად როგორ იცინით. თან იცით, რომ ის ნერვიულობს და რომ დიდხანს ვერ გაძლებს უთქვენოთ, ძალიან კარგად იცით. აბა ნახოთ მისი ნაბიჯი. არა, თუ ეს მის ნაბიჯზე იყო. აბა თქვენი ნაბიჯი ვნახოთ, თქვენ თუ გადადგავთ ნაბიჯს, შევხედოთ. თქვენ თუ გადადგავთ ნაბიჯს. თქვენ არაპირებთ ნაბიჯს. თქვენ ისედაც ბედნიერი ხართ, ნაბიჯის გადადგმას თქვენ არაპირებთ და დარწმუნებული ხართ, რომ ის გადმოდგავს ნაბიჯს. კი, შეყვარებული ქალბატონი და აქვე არის, ნახეთ. ვალეტი. მონეტების ვალეტი ჩანს. შეყვარებული ქალბატონი. მოდით ვნახოთ ახლა, ასე შევეკითხოთ. ესე იგი, რაზე ვსაუბრობთ? აჰა, იმ დროს, როცა თქვენ ახლა მე მიყურებთ და მისმენთ, რას ფიქრობს თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება? ეს არის ძირითადი სათაური აი ამ ვიდეოს. მოდით ვნახოთ, რას ფიქრობს მისი განწყობა? თუმცა გამოვიდა მისი ემოციური დუღელი, მაგრამ მაინც კონკრეტულად შევეკითხოთ. ამას შეხედეთ. ორიანის გული, ორი ადამიანის შეხვედრა, რა თქმა უნდა, ორი შეყვარებული ადამიანის შეხვედრა. აი როგორც არის ტკბილეული, ხო, აი ესეთი ტკბილი გრძნობებით შეხვედრა ჩანს თქვენ ორივესი და ეს შეხვედრა აუცილებლად დადგება. ვნახოთ, აბა, ძალიან კარგი ინფორმაცია ამოდის. ვნახოთ უახლოვეს კვირაში, აბა, უახლოვეს 7-6 დღეში თქვენი შეხვედრის პერსპექტივა. თქვენი შეხვედრის პერსპექტივა. გენაცვალე, შეიძლება ითქვას, რომ აი თქვენი მიზანი, აი როგორიც გინდოდათ ისეთი შეხვდათ რა. აი როგორც მშვილდოსანი ისე ამოხვედით.
თქვენი გასროლილი ის არის პირდაპირ მოხვდა მას გულში, ასე ვთქვა. სიყვარულით გასროლილი ის არის და დაკოდეთ მისი გული აი ამ სიყვარულის გრძნობით. Да и сит чепкорбилия თქვენს მიმართ სიყვარულით. Ай, აქ ჩანს ესეთი ნახეთ. Ай, ესეთ ჩანს კიდევაც პირდაპირ გასროლილი ის არის, პირდაპირ გულში მოხვდა და ისიც სიყვარულით აივსო თქვენს მიმართ. ნახოთ შეხვედრა ბოლოს. შეხვედრა ბოლოს. მოკლედ ეს თამაში დასრულდება, რა თქმა უნდა, ეს манипуляციები და ეს რაღაცა გრძნობებზე თამაში მთავრდება. И батоно да амодис ткვენი იმედი, რა თქმა უნდა, იმედი რომ დაბრუნდება, ეს თავისთავად ისედაც ჩანს, გამოსვლა ჩანს, აი ამ გამოუვალი სიტუაციიდან კი რაღაცომღაც ტარო აი ამ მომენტებზე ამახვილებს ყურადღებას და ჩანს საბოლოოდ ტუზის გული. Ну, амазе უკეთესი ინფორმაცია რა შეიძლება ადამიანმა ინატროს, ორმა შეყვარებულმა ადამიანმა. ტუზის გული, რა თქმა უნდა, ეს არის უმაღლესი არკანი, ემოციური არკანი. ტაროში ტუზის თასები ეს. აქ ტუზის გული ჩანს. დიდი სიხარული მოდის შემოკარგო. უახლოვეს კვირაში მოხდება თქვენი შეხვედრა, თქვენი რომანტიკული გასეირნება, თქვენი რომანტიკული ურთიერთობა. Да, ну, ის გადამრჩენია რომ მოგილოცოთ. Ану пировნება, ესე იგი, ძირითადი სათაური, რაც იყო და შეკითხვა პასუხზე. Раз ფიქრობთ თქვენი ჩაფიქრებული пировნება, აი ეხლა, ამ მომენტში, როცა თქვენ ტაროს უყურებთ, ფიქრობს თქვენზე. თქვენზე შეყვარებულს ერთი სული აქვს, როდის გნახავთ, როდის მოვა. ემოციების დუღილი, მასში შეიბრალეთ. შეიბრალეთ. ძალიან ნერვიულობს კიდევ რომელი შეიძლება მოვიღოთ აქ. ორი ადამიანის, ორი შეყვარებულის შეხვედრა. აი, ჩემო ბატონებო, გალბატონებო და ბატონებო. ეს არის სამი არგანის ინფორმაცია. ძალიან პოზიტიური ინფორმაცია შეყვარებულთათვის. ამაზე უკეთეს ინფორმაცია, რა ვიცი, იშვიათია. გისურვებთ ბედნიერებას და კარგად ყოფნას. გამოხატეთ თქვენი მადლიერება. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, ვისაც გნებავთ ხოლოდ დაალაიქეთ, ვისაც გნებავთ დონაციის ანგარიშის ნომერიც არის მითითებული ვიდეოს ქვემოთ, ვისაც გნებავთ ფინანსურად გამოხატეთ თქვენი მადლიერება, თუ გნებავთ დაალაიქეთ. ეს თვითონ სმენელზეა დამოკიდებული, მას როგორ სურს მადლიერების გამოხატვა. კარგი შემოკარგებო, ყველას დიდი მადლობა, ვინც მისმენდით, ვინც მიყურებდით. Да, მართლაც მშვენიერი ინფორმაცია იყო თქვენთვის, შეყვარებულთათვის. დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ და ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383. ვიმეორებ 599577383. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავდგოთ რო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენივე შეკითხვებზე, თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენ ამ შეკითხვებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. გექნებათ ინფორმაცია თუ როგორ მოიქცეთ კონკრეტულ პიროვნებას ან შემოუშვათ თუ არა თქვენ ცხოვრებაში და ასე შემდეგ. რამდენი ადამიანიც არის, იმდენი შეკითხვაა, ხო? რამდენი პრობლემაც არის, იმდენი შეკითხვა არსებობს. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ გაძლიერებული და შეიარაღებული. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.